ქალები და პოლიტიკა, დღის ამბები გენდერულ ჭრილში დაინტერესდა იმ ქალბატონების მოსაზრებებით, რომლებიც 2020 წლის არჩევნებში ქუთაისის პირველი პირისა და მაჟორიტარი დეპუტატობის მანდატისთვის იბრძვიან. საქართველოს კონსერვატიული პარტიის მიერ დასახელებული კანდიდატი მიიჩნევს, რომ წამყვან პოსტებზე დღემდე მამაკაცების დომინირება დისკრიმინაციაა და ეს მოცემულობა უნდა შეიცვალოს. ის ასევე გენდერის ჭრილში დაუბალანსებელ ანაზღაურებაზეც ამახვილებს ყურადღებას. ზოგადად, ხელისუფლებაში და მართველ ხელმძღვანელ პოსტებზე ქალბატონების ნაკლებობა გახლავთ, ეს ერთგვარი ჩემის აზრით დისკრიმინაციაც კი გახლავთ იმისა, რომ რატომ არ უნდა იყოს ქალი იგივე თანამდებობაზე, სადაც შეიძლება მამაკაცმა იმუშაოს. ქალბატონები ძალიან ხშირად არიან ძალადობის ობიექტები. არ არის ძალადობა მარტო მხოლოდ ფიზიკური ფორმით გამოხატული, არის როგორც ფსიქოლოგიური ფორმით გამოხატული, იგივე ეკონომიკური ფორმითაც გამოხატული, სოციალური ფონითაც გამოხატული. თქვათ, დასაქმებული ქალბატონი გაცილებით ნაკლებ ანაზღაურებად სამსახურშია, ნაკლებ ანაზღაურებადი არის, ვიდრე იგი მამაკაცი. აი, ეს უნდა მოხდეს აუცილებლად ამ ბალანსის გასწორება. პოლიტიკაში სტანდარტის შეცვლის აუცილებლობაზე საუბრობს ლელო საქართველოსთვის ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი. ანა ნაცლიშვილი ირწმუნება, რომ მისი პოლიტიკაში მოსვლის შემთხვევაში ქალების ხმა და საჭიროებები მეტად იქნება გაშღერებული. მეტი ქალის ყოფნა პოლიტიკაში შეცვლის იმ სტანდარტს, როგორიც აქამდე იყო პოლიტიკა. ძალიან სერიოზული საქმის კეთება საჭირო და ზუსტად ისეთივე პასუხისმგებლობით და ამავე დროს სიფაქიზით ზრუნვა ქვეყანაზე საჭირო, როგორც დედა ზრუნავს შვილებზე. და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ქალის შემოსვლა პოლიტიკაში სწორედ ამ ზრუნველობის და პასუხისმგებლობის გაათმაგებას გამოიწვევს, რაც ხშირად აკლდა ქართულ პოლიტიკას. მე ჩემის მხრივ, როგორც პარტიის შიგნით ასევე პოლიტიკაში ზოგადად, ყველაფერს გავაკეთებ, რომ ქალების ხმა, რომელიც აქამდე ხშირად იყო მივიწყებული და ზოგჯერ ძალადობრივად გაჩუმებულიც კი, შემოვიდეს პოლიტიკაში, შემოვიდეს მძლავრად ეკონომიკაში, სოციალურ პროცესებში, კულტურაში, იმიტომ რომ ქალები ისეთივე თანაბარუფლებიანი მოქალაქეები არიან ამ ქვეყნის, როგორც კაცები. გადაწყვეტილების მიღების პროცესში ქალთა ჩართულობის გაზრდის აუცილებლობაზე საუბრობს ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კიდევ ერთი ქალი კანდიდატი პარტია ქართული ფესვებიდან. ნათია ჯიმშელეიშვილი ქალების რაოდენობის სიმცირეს განიხილავს როგორც პრობლემას, რომლის მოსაგვარებლად ეცდება გარკვეული წვლილი შეიტანოს. ქალის სიმრავლე ძალიან მნიშვნელოვანია და წელს შეინიშნება განსაკუთრებით ქუთაისის სინამდვილეში და ამას მივესალმები, იმიტომ რომ ქალი ყოველთვის ოჯახიდან დაწყებული ნებისმიერ სამსახურში და საზოგადოებაში არის მშვიდობის მოყვარული, ერთგვარი ელჩიც კი არის, იმიტომ რომ ყოველთვის ჰუმანური არის ქალბატონი და ცდილობს იმ საკითხების ძალიან ჰუმანურად, ძალიან რბილად გადაჭრას და სწორად წარმართვას, რაც შეიძლება უფრო ხმაურით დასრულდეს მამაკაცების შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ამით შეურაცხყოფას არ ვაყენებ მამაკაცებს პირიქით, მათი ხმა არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ქალის ხმაც არანაკლებ მნიშვნელოვანია მათზე. 2020 წლის არჩევნებში ქუთაისის მერობისთვის 8 კანდიდატი იბრძვის, მათ შორის ირმა პეტრიაშვილი ერთადერთი ქალბატონია. პარტია სოციალური სამართლიანობისთვის მიერ წარდგენილი კანდიდატი მიიჩნევს, რომ ამ ეტაპზე ქვეყანაში ქალთა შესაძლებლობები სათანადოდ არ არის რეალიზებული და ქალთა ჩართულობის გაზრდა პოლიტიკას მეტად დაბალანსებულს გახდის. ზოგადად მიმაჩნია, რომ როდესაც ძლიერია ქალი და რა აქვს შესაძლებლობა თავისი ქვეყნისთვის კიდევ რაღაც გააკეთოს, შეცვალოს, სხვა კუთხით უდგება და სხვა ხედვები აქვს. ამიტომ მივესალმები მეთქალს პოლიტიკაში და ვფიქრობ, რომ ქალი მაინც ოჯახზე ორიენტირებულია, ქვეყანას სხვანაირად აღიქვავს, იმ ტკივილებს, იმ პრობლემებს, რომელიც საზოგადოებას აქვს, გაჭირვებას, უმუშევრობას, თუნდაც ამ ტერიტორიული მთლიანობის საკითხსაც არის მოძომილი პოლიტიკაში და დაბალანსებული იქნება პოლიტიკა, თუ კი მეტი ქალი იქნება მასში. 2020 წლის 31 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნები 3%-იანი ბარიერით, ბლოკებით და შერეული სისტემით ჩატარდება. კანდიდატებს შორის არჩევანი ქუთაისში რეგისტრირებულმა 152,561 მოქალაქემ უნდა გააკეთოს. რამდენად შეიცვლება პოლიტიკაში რაოდენობრივი მოცულობა ქალების სასარგებლოდ, ამას უახლოესი მომავალი აჩვენებს.